საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით გმირთა მოედნიდან რუსთავის კულტურისა და დასვენების პარკის მიმდებარე ტერიტორიამდე ფეხით მსვლელობა გაიმართა. მსვლელობაში მონაწილეობას რუსთავის მეუფე იოანეს სასულიერო პირები, რუსთავის მერი ირაკლი ტაბაღუა და ჩოხოს ანთა საზოგადოების წარმომადგენლები იღებდნენ. მსვლელობის დასასრულს მეუფე იოანემ რუსთავის ციხესთან პარაკლისი გადაიხადა. Ეს განსაკუთრებული დღეა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და დღევანდელობაში. ჩვენ ავნიშნოთ 100 წლის თავს დამოუკიდებლობის აღდგენის. თითქმის ერთი საუკუნე, ცოტა მეტი, ჩვენი ერი და ქვეყანა იყო რუსეთის იმპერიის წიაღში, მაგრამ შინაგანად ქართველი ყოველთვის რჩება თავისუფალი, დამოუკიდებელი. დასრულდა ამის ნიშანია, რომ ამ იმპერიის კიდე ერთის, კიდე მეორის, კიდე მეფიზონდელ, კიდე აი ბოლშევიკური რეჟიმის დროს ქართველმა ერმა თავისი ნიჭი გამოავლინა და კიდევ ერთხელ დამტკიცა, რომ მას შეუძლია იყოს დამოუკიდებელი. მიულოცავთ საქართველოს, მადლობა ამისთვის, რომ საშუალება მეძლევა მოლოცვის. ტრადიციულად ჩართული ვარ ჩოხოსანთ საზოგადოება, ისევე როგორც სხვა ტრადიციულ ღონისძიებებში, საკმაოდ დატვირთულია ქალაქი. თქვენ ხედავთ, ხალხს ადევნებთ, საკმაოდ ლამაზად არის მოწყობილი სხვადასხვა ღონისძიებები. წარმატებას უსურებ 100 წლის იუბილეზე საქართველოს და მრავალჯერ აღინიშნოს ქვეყანას ანალოგიურ თარიღს.